კიდევ ერთხელ მოგესალმებით თქვენს ყველაფრის საინფორმაციო სამსახური დღისამდე ბრუნდება პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ ახალ სამზე სოსოგაცდასთან ერთად. თელავის რაიონში გაუჩინარებული ხუთი ახალგაზრდა ნაპოვნია ახალგაზრდების სოფელ ლაფანყურში მდებარე ერთ-ერთ ხეობაში საქეიფოდ 26 აგვისტოს წავიდნენ. მათი ძებნა მას შემდეგ დაიწყო, რაც ახალგაზრდები გუშინღამით შინარ დაბრუნებულან. პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი კახა კუპატაძე ისაუბრებს ტელეფონით თელავიდან. კახა, გისმენთ? აი, მაგას უნდა შეხედო. კახა, გისმენთ, როგორია ამ დროისთვის ნაპოვნი ახალგაზრდების ჯანმრთელობის მდგომარეობა და სად იყვნენ ისინი ამ დრომდე? ამას მამიერაშვილი, ლერი ხუცურაული, ლევან გარაშვილი, ბესიკ ნიჭახკაშვილი და ტატო ღაღოლიშვილი, ისინი პოლიციამ დღეს სოფლის დღეში იპოვა. სამი დღის განმავლობაში დაკარგულების ზეპნაში აქტიურ მონაწილეობას იღებდნენ როგორც სოფლის მკვიდნი, ასევე კინოლოგები, სასაზღვრო და კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები. როგორც მეცხრეასთან საუბარში ერთ-ერთი დაკარგულის ახალგაზრდის მამა გივი გარაშვილმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, ახალგაზრდები სოფლის მიმდებარე სამი დღის წინ საქეიფოდ გავიდნენ, თუმცა მას შემდეგ ისინი აღარ ის უნახავს ოჯახის წევრების თმით მათის ადგილი თავად მოინახულეს, სადაც ისინი იმყოფებოდნენ, თუმცა იქ კეიფის კვალი არ ეტყობოდა. მათი ერთ-ერთი ვერსიის მიხედვით გაუჩინარებულები უცნობმა სამხედრო ფორმაში გამოწყობილმა პირებმა გაიტაცეს, რომლებიც ადგილობრივებმა იმ დღეს სოფლის მიმდებარედ რამდენიმე ბარადიანი ახალგაზრდა შენიშნა. რაც შეეხება კონკრეტულად ახალგაზრდებს, ისინი პოლიციამ უკვე რაიონულ სამართლოში გადაიხავლა და მათ შესაბამისად დაკითხვა უტარდებათ. შინაგან საქმეთა სამინისტრო კი ოფიციალურ განცხადებას შეხვედრებს არსებული ინფორმაციით სავარაუდოდ რამდენიმე წუთში გააკეთებს, რომელთა გავრცელებას უცხების პრეს-ცენტრი თავად უზრუნველყოფს. პირდაპირ ეთერში თელავიდან ჩვენი კორესპონდენტი კახა კუპატაძე საუბრობდა. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი რეგიონებში შეხვედრებს განაგრძობს. ივანიშვილი დღეს ტყიბულის მოსახლეობას შეხვდა და ქართული ოცნების პრიორიტეტებზე ისაუბრა. მისი განცხადებით, როდესაც კოალიცია მოვა ხელისუფლებაში, ტყიბულის მაღარო უფრო უსაფრთხო და მაღალ ტექნოლოგიებზე დაფუძნებული იქნება, მუშებს კი ადამიანური ხელფასი ექნებათ. თემას ნოდარ ჩაჩუა განაგრძობს. პირდაპირ ეთერში, ნოდარ, კონკრეტულად რა საკითხებზე გაამახვილა ყურადღება ივანიშვილმა სიტუაციისთვის? შეხვედრა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის დასრულებულია და ამ წუთებში უკვე გაემგზავრა ბიძინა ივანიშვილი თერჯოლაში შეხვედრის გასამართად. თავდაპირველად აქ გამოსვლა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა დაიწყო მეშახტის პროფესიასთან დაკავშირებით და ასევე იმ კოდექსთან დაკავშირებით, რომელიც შრომის კოდექსთან დაკავშირებით, რომელიც არსებობს ამ საკითხთან რომელიც არსებობს მუშამოსამსახურეებზე, როგორც ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა, მუშამოსამსახურეების შესახებ შრომის კოდექსი არ არის მუშამოსამსახურეზე მორგებული და იგი მორგებულია დამსაქმებელზე, ასევე უსაფრთხოების ზომები არის არ შეესაბამება სტანდარტებს და მუშების ხელფასი არის საკმაოდ დაბალი. ლიდერებზე დაფუძნებულ მაღაროებს არამუშავებდა, რაც მთავარია, ხელფასი გექნებათ ადამიანური და არა ის, რასაც დღეს იღებთ თქვენ, და კოდექსიც იქნება ადამიანური და მორგებული იქნება თქვენსა და თქვენს ინტერესებზე. შრომის კოდექსი, რომელიც ამ ხელისუფლებამ შემოიღო, აბსოლუტურად გამამართლებელია და აბსოლუტურად არ იცავს მუშის პოზიციას და იცავს მხოლოდ დამქირავებლის და დღესაც როგორც კარგად მოგეხსენებათ, როგორც უნდათ ისე ექცევიან მუშას, ნებისმიერ დროს შეუძლიათ დაითხოვონ და ამით აშენებენ, რომ ხვალიდან შეუძლიათ სამსახურში აღარ მიიღონ და აიძულებენ, რომ მათ დაიჭირონ შესატყვისი პოზიციებიც. აი ეს მორჩება, მეკვიდები თქვენ, რომ კოდექსი იქნება მორგებული მუშაზე პირველ რიგში და დაიცავს უფლებებს მუშამოსამსახურის და არა ხელისუფლების. ასეთ უნდა იყოს შრომის კოდექსი. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა დღეს ტყიბულელა მომრჩეველთან შეხვედრაზე ასევე ისაუბრა სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებითაც. როგორც ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა, ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში სასოფლო სამეურნეო კრედიტები იქნება საკმაოდ დაბალ პროცენტიანი და ასევე გრძელვადიანი, რაც სოფლის მეურნეობის განვითარებას შეუწყობს ხელს. თავად სოფლის მეურნეობა კი, რომელიც თავად სახელმწიფოსთვის არ არის მომგებიანი, თუმცა არის ყველაზე კარგი და უმოკლესი გზა იმისთვის, რომ შეიქმნას დასაქმება. ასევე ბიძინა ივანიშვილმა ისაუბრა იმ ნერგებთან დაკავშირებითაც, რომელსაც მის მიერ შექმნილ ლაბორატორია უკვე რამდენიმე წელია აწარმოებს და კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის განცხადებით უკვე შექმნილია და ჩამოტანილია უნიკალური ნერგები, რომელსაც მოსახლეობა უფასოდ მიიღებს.
სოფლის მეურნეობის აღორძინებით ჩვენ შეგვიძლია ასეულობით 1000 ადამიანი დავასაქმოთ ძალიან მოკლე დროში. მე ძალიან კარგად მესმის, როდესაც ოპონენტები გვაკრიტიკებდნენ, როდესაც პრიორიტეტად დავსახეთ ჩვენ, ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო სოფლის მეურნეობის აღორძინება, უდამ გვიგიჟინებდნენ, რომ ეს არის ეკონომიკურად არც ისეთი მონგებიანი დარგი. და ესე შემდგომ კრიტიკას ახორცელებდნენ, თუმცა როდესაც ნახეს, რომ არაფერი არ გაუვიდათ და ალბათ უკეთესი მათ არაფერი არ გააჩინათ, ჩვენი პროგრამა გადაიწერეს უსირცულოდ, ოთხზე გაამრავლეს და თვითონაც ამას იმეორებენ. რატო სოფლის მეურნეობა კიდევ უბრუნდება იმას, რომ ყველაზე მეტი ხალხის დასაქმება სწორედ ამ დარგში შეიძლება. ბიძინა ივანიშვილმა დღეს ასევე მოწოდება გააკეთა მოსამართლეების მიმართაც, როგორც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა აღნიშნა, ის მოუწოდებს ყველა მოსამართლეს, რომ მიიღოს კანონიერი გადაწყვეტილებები, წინააღმდეგ შემთხვევაში კი ისინი პასუხსაგებენ კანონის წინაშე. ჩვენ და გავერთიანდეთ, ჩვენ ერთიანი საზოგადოება უნდა შევქმნათ, ყველა ქართველს უნდა ეცხოვრებოდეს და მათ რიცხვში ჟურნალისტები, რომლებიც დღეს ძალიან ხშირად სამარცხვინო და სიცრუეს აჟიტირებას და ტვინის გამორიცხვაზე მუშაობენ, იქაც ძალიან ხშირად ძალიან ძიმე მდგომარეობა. თუმცაღა მე კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ მაქსიმალურად მოინდომონ და ჩადგნენ ხალხის სამსახურში, მოავრცელებენ სიცრუეს. ჟურნალისტი ვალდებულია ობიექტური ინფორმაცია გააშუქოს. დაიცავით კანონი, ჟურნალისტებსაც ეხება კანონი. ბიძინა ივანიშვილმა დღეს ასევე ისაუბრა განათლების რეფორმასთან დაკავშირებითაც და ასევე ისაუბრა ჯანდაცვის სისტემაზეც, როგორც კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა აღნიშნა. დღეს არსებული განათლების სისტემა არის ფასები ევროპული, ხოლო ხარისხი არის საკმაოდ დაბალი. რაც შეეხება ჯანდაცვის სფეროს კი ბიძინა ივანიშვილის განცხადებით, დღეს არ აქვს მოსახლეობას ქონდეს ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, როგორც კოალიციის ლიდერმა აღნიშნა. ქართული ოცნებას აქვს კონკრეტული გეგმა, თუ როგორ უნდა გახდეს განათლების ხარისხი უფრო მაღალი, ხოლო ჯანდაცვა იყოს ხელმისაწვდომი. მე შეგახსენებთ, რომ ამ წუთებში უკვე ბიძინა ივანიშვილი თერჯოლაში მართავს ამომრჩეველთან შეხვედრას, სწორედ თერჯოლელ ამომრჩეველსაც ნობს კოალიცია ქართული ოცნების ძირითად პრიორიტეტებს. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ტყიბულიდან ნოდარ ჩაჩუას აუბრობდა. დღესვე ქართული ოცნების ლიდერი ნიკორწმინდის ტაძარში მარიამობის სადღესასწაულო წირვას დაესწრო. მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო მარიამობის დღესასწაული ეს დიდი დღესასწაულია და მას რაჭველები განსაკუთრებით აღნიშნავენ, განაცხადა ბიძინა ივანიშვილმა. დღეს მარიამობა ქართულებისთვის ეს უდიდესი დღესასწაულია, რაჭველები განსაკუთრებით ზეიმობენ მარიამობას. მიულოცავ ჩვენ საყვარელ რაჭველებს, მიულოცავ ჩვენ საყვარელ საქართველოსთან, საქართველოში მცხოვრებ ყველა მართლმადიდებელს. ბარაკონშიც ვიყავით, იქაც მოვილოცეთ ამათი ცანთლები. აი ეს უფრო დღევანდელ დღეს რაჭველები ბარაკონში უფრო მეტნი დადიან, ვიდრე ნიკორწმინდაში, მაგრამ მე ვისარგებლე შემთხვევით, რომ ამ მხარეში ვარ და სიამოვნებით ორიგან მოვილოცეთ. პატრიარქმა მორწმუნეებს არჩევნების მოახლოებასთან დაკავშირებით ლოცვის გაძლიერებისკენ მოუწოდა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულთან დაკავშირებით სიონის საკათედრო ტაძარში აღავლინა წირვა. წირვის დასრულების შემდეგ ილია მეორე მრევლს ქადაგებით მიმართა პატრიარქმა ღვთისმშობლის მიერ საქართველოს მფარველობის შესახებ ისაუბრა. მოგვიახლოვდა ჩვენ არჩევნები და მე მინდა გთხოვოთ ყველას, თელ საქართველოს, რომ გავაძლიეროთ მოწვევები. მოძღვრებს მინდა ვთხოვო, რომ რაც შეიძლება ყოველ დღე შეასრულოთ წირვა მოწვევების ტაძრებში. ერის ადამიანებმა იკითხოთ სახარება და წმინდა დავითის ფსალმუნები. და ღვთისმშობელი დედა არ დაუშვებს იმას, რომ ცუდი რამე ერგო საქართველოს. მიულოცავთ ყველას მარიამობას, ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის ლოცვა და მფარველობა არ მოგაყოლოთ თქვენ და მთელ მსოფლიოს. სრულიად საქართველოს. ნაციონალური მოძრაობის ხუთი შემომწირველის ქონების დაღადაღებას პარტიის პრესსპიკერი ეხმაურება. ჩიორა თაქთაქიშვილის ბრიფინგი ამ წუთებში მიმდინარეობს და ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. განთავსებული იქნება დეტალური ინფორმაცია იმ შემოწირულობების შესახებ, რომლებიც საარჩევნო კამპანიის პერიოდში იქნა განხორციელებული ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ფონდის არგაჩზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. სადვარ კითხვებს გავცე პასუხი. მოგახსენებთ, კარგი არის ეს კითხვა, რომ დამისვით, იმიტომ რომ დაკონკრეტება საჭიროებს.
საქმე ეხება 315,000 ლარის ოდენობით ისეთი შემოწირულობის განხორციელებას, რომელიც სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მიიჩნია კანონთან შეუსაბამოდ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მიმართ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მოითხოვა, რომ ეს თანხა დაუყოვნებლივ უკან დაბრუნებოდა შემომწირველებს. ამასთანავე სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა 6 სხვადასხვა შემომწირველს, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში იყო მიჩნეული საეჭვო შემოწირულობად, დააკისრა და სამართლოში წარადგინა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ მათ დაეკისროთ 1,575,000 ლარის ოდენობის ჯარიმა. ეს ინფორმაცია არის ხელმისაწვდომი საჯაროდ, კონკრეტული პირების სახელი და გვარები არის ცნობილი. ეს არიან ის პირები, რომელთა შესახებ ინფორმაცია განთავსებული იყო სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ, სწორედ იმიტომ, რომ ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ წარადგინა ინფორმაცია, დეტალური ინფორმაცია ყველა შემომწირულის თაობაზე. მე მინდა მოგახსენოთ, რომ 21 შემოწირულობასთან დაკავშირებით მიმდინარეობდა მოკვლევა. ჩვენ დეტალური ინფორმაცია წარმოგვიდგინეთ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს ამ შემთხვევებთან დაკავშირებით. არის 6 შემთხვევა, როდესაც შემოწირულობა იქნა მიჩნეული კანონის ნორმების დარღვევით განხორციელებულად. 5 შემთხვევაში საუბარი არის იმაზე, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური შემოიფარგლა მხოლოდ ადმინისტრაციული პროცედურებით. 1 შემთხვევა სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მათ მიერ გავრცელებული პრესრელიზის საფუძველზე იკვლევა, რომ გადააგზავნეს სამართალდამცავ ორგანოებში რეაგირებისათვის. გვარები შეგვიძლია დავაკონკრეტოთ. გეტყვით. 15,000 თაობაზე საკითხი არის სასამართლოში განსახილველად წარდგენილი. ჯარიმის სრული ოდენობა, რომელიც შემომწირველებს დაეკისრებათ, არის 1,575,000 ლარის ოდენობით. ეს ჯარიმა არის შეხსენებ ნაციონალური მოძრაობის 5 შემომწირველის დაღადაღებასთან დაკავშირებით ბრიფინგს მართავს ამწუთებში ნაციონალების პრესსპიკერი ჩიორა თაქთაქიშვილი. ჩვენ ახლა მას პირდაპირ ეთერში ვუსმენთ. ქართული ოპოზიცია ობამას ადმინისტრაციის მწვავე საარჩევნო დავაში ჩაბმა სდილობს. ამ სათაურით აქვეყნებს ვრცელ სტატიას ამერიკული გამოცემა ჰილსი. როგორც სტატიის ავტორი ჯულიან პეკე აღნიშნავს, საქართველოს მთავარი ოპოზიციური პარტიის ლიდერი ყველაფერს აკეთებს იმის მისაღწევად, რომ ობამას ადმინისტრაციამ 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების წინ კამპანიის პროცესში არსებული სავარაუდო დარღვევები დაგმოს. სტატიის თანახმად, კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი და საქართველოს ყველაზე მდიდარი კაცი ბიძინა ივანიშვილი ამბობს, რომ შეერთებული შტატები უნდა ესაუბროს მიხელ სააკაშვილს, რათა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები უზრუნველყოს. ჟურნალისტმა ივანიშვილთან თარჯიმნის მეშვეობით სატელეფონო ინტერვიუც შეაძრა. სტატიის თანახმად, მთავრობა ივანიშვილს ბრალს, რომ თავისი სიმდიდრის მნიშვნელოვანი ნაწილი სხვა ადამიანების საშუალებით ქართული ოცნების კამპანიისკენ მიმართა, რითაც პარტიების დაფინანსების კანონებს არღვევს. ჟურნალისტი ასევე აღნიშნავს, საქართველოს მთავრობამ ივანიშვილი და მისი მხარდამჭერები 100 მილიონზე $10 დააჯარიმა და კანონ დარღვევაში ეჭვმიტანილი იმ 68 ადამიანის სახლი დააღადაღა, რომლებიც ივანიშვილის თქმით ამ ჯარიმებს ვერ იხდიან. ჟურნალისტი ვრცელ მასალას ივანიშვილის ციტატით ასრულებს: „სააკაშვილის ყველაზე დიდი იარაღი იმის წარმოდგენაა, რომ ის დემოკრატია. თუკი შეერთებული შტატები ეტყოდა მას, რომ ის რასაც შენაკეთებს დემოკრატია არ არის, ერთადერთი რაც რაზეც სააკაშვილი დგას, გაქრებოდა მას, არ აქვს ნავთობი, არ აქვს ფული, არაფერი არ აქვს, მისთვის შეუძლებელი გახდებოდა პატივი არეც ამ განცხადებისთვის“, აღნიშნავს ივანიშვილი. ამერიკაში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტებმა დამატებით საარჩევნო უბნის გახსნის მოთხოვნით საქართველოს გენერალურ კონსულს მიმართეს. მათი თქმით, ყველაზე მეტი ქართველი ბრუკლინში ცხოვრობს და აუცილებელია მეგაპოლისის ამ ნაწილში საარჩევნო უბანი არსებობდეს. მით უფრო, რომ ხმის მიცემა სამუშაო დღეს მოხდება და ძალიან ბევრი ემიგრანტი ვერ მოახერხებს მანჰეტენზე გამგზავრებას. ემიგრანტებმა ასზე მეტი ხელმოწერა წარმოადგინეს, კანონით კი 20 ხელმოწერა საკმარისია იმისთვის, რომ დამატებით საარჩევნო უბანი გაიხსნას. ამერიკის შეერთებულ შტატებში მცხოვრები ქართველი ემიგრანტების სახელით შევიტანეთ კოლექტიური განცხადება საქართველოს საკონსულოში ქალაქ ნიუ-იორკში. განცხადების თანახმად, რომელსაც 130-ზე მეტი ქართველი ემიგრანტი აწერს ხელს, ვითხოვთ კიდევ ერთი საარჩევნო უბნის გახსნას ქალაქ ნიუ-იორკში. იმდენად დიდია აქტივობა ბრუკლინში მაცხოვრებლების, რომ ჩვენ უფლება გვაქვს კანონისა და კონსტიტუციის საფუძველზე, რომ CS-კომ გაითვალისწინო ჩვენი მოთხოვნა და უფლებები ყოველგვარი დაბრკოლებებისა და გართულების გარეშე და აკმაყოფილოს ქართველი ემიგრანტების მოთხოვნები უბნის გახსნასთან დაკავშირებით. ჩვენი მოთხოვნა განპირობებულია იმით, რომ საარჩევნო დღე დაინიშნა ორშაბათი. ორშაბათ დღეს ქართველ ემიგრანტებს არ შეუძლიათ მოსვლა 70 კილომეტრის დაშორებით მანჰეტენზე.
საპროტესტო აქცია გამართეს პარიზში მცხოვრებმა ქართველებმაც. ნუ დაგვაკარგინებთ სამშობლო, სამოთხოვნით ემიგრანტებმა პარიზში მარსის მოედანზე აქცია გამართეს. აქციის მონაწილეებმა კიდევ ერთხელ მიმართეს საქართველოს ხელისუფლებას და მოუწოდეს აღდგეს მათი კანონიერი უფლებარათა. თითოეულმა მოქალაქემ მოახერხოს არჩევნებში მონაწილეობა და თავისი სამშობლოს ბედის გადაწყვეტა. ემიგრანტები მიიჩნევენ, რომ ხელისუფლება მათი საარჩევნო ხმების ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ გამოყენებას აპირებს. მე ვფიქრობ, რომ თითოეული ჩვენი ხმის დაკარგვითა და საერთოდ უსამართლოდ ჩატარებული გაყალბებული არჩევნების შედეგია ჩემი და მრავალი ჩემნაირი სამშობლოს მოწყვეტა და უცხოეთში გადახვეწა. ანუ მე ჩემი ხმის დაკარგვით აი ამ ბავშვს უკარგავ სამშობლოს. ანკეტა შედგება პარადოქსული ქვედანაყოფებისგან. მოგეხსენებათ, ქართული ემიგრაციის დიდი ნაწილი ან თავშესაფარს ითხოვს საფრანგეთში, ან პოლიტიკური ტოლვილის სტატუსი აქვს. ამ პირველისთვის სარისკოა დააფიქსიროს თავისი მისამართი, რასაც ითხოვს ანკეტა, ხოლო რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვისაც პოლიტიკური ტოლვილის სტატუსი აქვს, მას არ იცავს საფრანგეთის ხელისუფლება, მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე. ეს ანკეტა, რომ შეავსო და ჩააბარო, საჭიროა საქართველოს საელჩოსთან ურთიერთობა. ქართული ოცნების წევრი არაო, არ დამცავდა წევრობა, მაგრამ ხშირად დავდიოდი მის მიტინგებზე, სადაც იყო, სადაც შემეძლო, თბილისში იყო, რუსთავში იყო, ხშირად და ძალიან ახლოს დგას ჩემთან, ჩემ იდეებთან, მაგრამ სამწუხაროდ მომიხვდა დატოვება ქვეყნის. ელიტაბურჯის იურისტი თავისუფალია იმედან იკურაძე გუშინ გვიან ღამით წინასწარი დაკავების იზოლატორიდან გაათავისუფლეს. იურისტი იმ პირობებზე საუბრობს, რომელშიც 20 დღის განმავლობაში მოუწია ნიკურაძის ინფორმაციით მას მხოლოდ მესამე დღეს მისცეს წყალის საკვები და ტანსაცმელი. მთელი პატიმრობის განმავლობაში მას არ მიეწოდებოდა პრესა. ნიკურაძე ასხადებს, რომ მას ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო კლიპს ასმენინებდნენ. კომპანია ელიტაბურჯის იურისტი იმედა ნიკურაძე წინასწარი დაკავების იზოლატორიდან გუშინ გვიან ღამით გაათავისუფლეს. სასამართლოს გადაწყვეტილებით იურისტი პოლიციისა და აღსრულების ბიუროს წარმომადგენლებისადმი დაუმორჩილებლობის ბრალდებით დააკავეს. ნიკურაძე იმ პირობებზე საუბრობს, რომელშიც 20 დღე იმყოფებოდა. ჩამირთეს სარეკ ლამორგოლი ნაციონალური მოძრაობის მიშა მაგარიას დაახლოებით 3 ჯერ დამიტრიალეს და გასეინებაზე თუ რო მიმართე რომ კანონით დადგენილი წესით მეკუთნის დღეში 1 საათი გასეინება, ისინი პასუხობდნენ რომ იმედა ნიკურაძეს პოლიციის სამართველოსთან ოჯახის წევრები და კოლეგები დახვდნენ. ადვოკატთა კორპუსმა სიმბოლური აქციაც გამართა. მათ ხელბურკილები გაიკეთეს და მაისურები წარწერით შეწყდეს ადვოკატების დევნა სააკაშვილის რეჟიმისგან ჩაიცვეს. 63 წლის მანძილზე საბჭოთა იმპერიის დროს 70-მდე ადვოკატი გაასამართლეს. სააკაშვილის რეჟიმმა ბოლოშვიცელში გაასამართლა 153 ადვოკატი. დღეს ლუკაშენკოს რეჟიმში დაკავებულიყო 4 ადვოკატი. სააკაშვილის ციხეებში ზის 18 ადვოკატი. ადვოკატების ინფორმაციით იმედა ნიკურაძემ დაკავებიდან მხოლოდ მესამე დღეს სახალხო დამცველის წარმომადგენლების ჩარევის შემდეგ მიიღო საკვები, წყალი და ტანსაცმელი. ნიკურაძის ადვოკატი იმ დეტალებს იხსენებს, რის გამოც მისი დაცვის ქვეშ მყოფი გასამართლდა. როცა მივიდნენ იქ საახსრულებო სამსახურის წარმომადგენლები, ითხოვდა საბუთს, თუ რის გამო იყვნენ მისულები და რა მოქმედების შესრულებას აპირებდნენ. ვინაიდან არავითარი საბუთი მათ არ გააჩნდათ, იმედა მოითხოვა ტერიტორიის გათავისუფლება, გამოიძახა ამის გამო პატრულიც, მაგრამ იმის მაგივრად რო პატრულს და სხვებს შეესრულებია თავისი მოვალეობა, საბოლოოდ დააკავეს იმედა ნიკურაძე. როდესაც ადამიანი ასრულებს თავის სამსახურებრო მოვალეობას და ამისათვის რომ ის პირნათლად ასრულებს თავის მოვალეობას, მას უბრალოდ აკავებენ და უფარდებენ რაღაც ადმინისტრაციულ პატიმრობას. გათავისუფლებული იურისტი საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ევროსასამართლოში მიმდინარე კვირაში გაასაჩივრებს. სააგენტო ინფოცხრა ჟურნალისტებზე განხორციელებულ ზეწოლასთან დაკავშირებით განცხადებას არცელებს. ინფოცხრის ჟურნალისტებზე ძალადობის და დევნის ფაქტებმა სისტემატიური ხასიათი მიიღო. მიუხედავად სამართალდამცავი ორგანოებისადმი არაერთ გზის მიმართვის აღნიშნული ფაქტები რეაგირების გარეშეა დატოვებული. სახელმწიფო ორგანოების უმოქმედობა დაუშვებლობის განცდას ბადებს თავისუფალი ჟურნალისტების წინააღმდეგ მოქმედ მოძალადე პირებში, რაც მათ ახალი დანაშაულის ჩადენის სტიმულს აძლევს. აღსანიშნავია, რომ ხშირ შემთხვევაში მოძალადეები სახელმწიფო მოხელეები არიან, ვინაიდან საქართველოს ხელისუფლება უძლურია დაიცვა ჩვენი უფლებები მოგმართავთ ქართულ და საერთაშორისო საზოგადოებას თხოვნით, რათა დააფიქსიროთ თქვენი აზრი საინფორმაციო სააგენტო ინფოცხრის მიმართ განხორციელებულ ძალადობის ფაქტებთან დაკავშირებით. ნათქვამია განცხადებაში. კახელი გლეხები ყურძნის დაბალფას აპროტესტებენ. ინფორმაციას კახეთის საინფორმაციო ცენტრი არცელებს. სიღნაღის რაიონში მცხოვრები გლეხების თქმით 70 თეთრი მიზერული თანხაა და ხარჯებსაც ვერ ფარავს. წელს კახეთში 90 000-მდე ტონა ყურძენია მოსაგრეფი დედოფლის წყაროს. სიღნაღის რაიონებში, ასევე ალაზნისპირა სოფლებში ერთი კვირა
ართველი დაიწყო. კახეთში ყურძნეს, ყურძენსა, წნორის, სკოტეხის, ვაჩნაძიანის, ბადიაურის და ჭიკაანის ღვინის ქარხნები იბარებს. ამ დროისთვის მხოლოდ საფერავის ჯიშის ყურძენს იღებენ გასულ წელთან შედარებით. წელს ყურძენზე სუბსიდია 10 თეთრით გაიზარდა კილოგრამ. საფერავში ქარხნების 65 თეთრს იხდიან, სუბსიდია კი 35 თეთრია. სამლის ფული ვერ ამოგვა, შრომის ფული ვერ ამოგვა, დასულა სამოცულისა და ჭამის ფული ვერ ამოგვა. ეგ არის მათხორის, აი როგორც მათხორმი უკვე 70 კარგი, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს. ვაი და აფერისტობის და აფერისტობის ჩავჩავრებს. არ გინდა აქ ჩემ პრეზიდენტობა უნდა მაგის. დარი ცოტა საფერავისთვის. ძალიან ხარჯი. აი 53 პლანი გავკაჭე საფერავი. ერთ გეკტრავე ნახიდან. რო არის ყოფასი? ხალხი კმაყოფილია იმაზე, რომ ყურძენს კი ღებულობენ, მაგრამ არ არის კმაყოფილო, მაშინ ვი არაძლევენ ყურძენს. საპატიმროებს 168 მშარდებული დატოვებს საშელახსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა მინისტრის ხათუნა კალმახელიძის განცხადებით მარიამობის დღესასწაულთან დაკავშირებით შეწყალებულთა შორის არის რამდენიმე ქალი მშარდებულიც და არ არის არც ერთი არასრულწლოვანი. მინისტრის განცხადებით შეწყალება ნაკლებად მძიმე დანაშაულისთვის მშარდებულ პირებს შეეხო, თუმცა კალმახელიძეს არ დაუკონკრეტებია რა ტიპის დანაშაულისთვის მშარდებულები შეიწყალა საქართველოს პრეზიდენტმა. მშარდებულთა გათავისუფლების პროცესი დღის განმავლობაში დასრულდება. გელოცავთ დღევანდელ დღეს გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს. ტრადიციულად მარიამობის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტმა მშავდებულები შეიწყალა. შეწყალებულთა შორის არის 168 მშავდებული, რომლებიც დატოვებენ პენიტენციურ სისტემას. განთავისუფლების პროცესი განხორციელდება დღის განმავლობაში და რაც შეიძლება სწრაფად დასრულდება იმისათვის, რომ მშავდებულებმა მარიამობის ბრწყინვალე დღესასწაული საკუთარ ოჯახებში აღმოჩნდნენ. დევნილების მდუმარი აქცია ბათუმში. აქციის მონაწილეები ილია ჭავჭავაძის ძეგლთან შეიკრიბდნენ და სანთლები დაანთეს. მათ იმედი ჰქონდათ, რომ ბათუმში მყოფი პრეზიდენტის ყურადღება სამ ფორმით მიიქცევდნენ. ისინი თავშესაფარს ითხოვენ და უკვე 8 თვეა პრეზიდენტთან შეხვედრას უშედეგოდ ცდილობენ. აქციის მონაწილე დევნილები 2006 წელს სპეცრაზმა იძულებით სასტუმრო კოლხეთიდან და მესხეთიდან გამოასახლა. ინვესტორმა დევნილებს კომპენსაცია $7,000 გადაუხადა, თუმცა აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულები ამბობენ, რომ ეს თანხა ბინების შესაძენად საკმარისი არ იყო. ჩვენ ვაფრთხილებთ, ეს არის გასაფრთხილებელი აქცია დღევანდელი, ჩვენ ვაფრთხილებთ ჩვენს მთავრობას, რომ ვიწყებთ მჯდომარე ღამისთვით აქციას. ჩამოიარა პრეზიდენტმა, ხალხმა დაიწყო ყვირილი, რა თქმა უნდა სანთლებიც ენთო პლაკატებიც იდგა და მაინც რატომღაც ყოველთვის უკეთესის მოლოდინი გაქვთ, ჩვენ მაინც ვიმედოვნებით, რომ კორტეჟი გაჩერდებოდა. მაგრამ ესე დარჩა ხალხის ყვირილი ყვირილად. ოდნავ შეანელა მანქანამ და გააგრძელა გზა. აჩვენში მიმიღე მონაწილეობა აგირჩი პრეზიდენტმა და მიჩის და მისულეო გეუნები, ჩემი პრეზიდენტია მისულეო გეუნები და მე შენ ზურსო მაგზევ, აშენ რა გამოდის, ვერ გავიგეთ რა. თქვენ ყურებთ ახალს 3 საათზე. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გადაწყვეტილებას გიგან ასარიძე ეხმაურება. ორგანიზაცია საქართველო არ იყიდება წარმომადგენელმა მეცხვარს განუცხადა, რომ ორგანიზაციის დამფუძნებლებმა შესაბამის დოკუმენტაციაში არასახეს ვიდეოკლიპების ორგანიზაციისთვის შეწირვის ფაქტი, რაც მოგელაძის უწყების გადაწყვეტილების საფუძველი გახდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში კი აცხადებენ, რომ კანონდარღვევა გამოიხატა იმაში, რომ იურდიულმა პირმა საქართველო არ იყიდება პოლიტიკურ სუბიექტ. ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ვიდეოკლიპები შესწირა. მოქმედი კანონმდებლობით კი იურდიულ პირს პოლიტიკური პარტიისთვის რაიმე სახის შეწირულობის განხორციელება ეგზალება. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა საქართველო არ იყიდებას მიმართ შეადგინა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმი, რომელშიც ორგანული კანონით განსაზღვრული სანქციის ოდენობა შეადგენს 5000 ლარ. სამართალდარღვევის საქმე განსახილველად თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაეგზავნა. აქ დავას საგანს არ მოადგენს ის, რომ მე და ირაკლი ლექვინაძემ კლიპების დამზადების შემდეგ ჩვენივე კლიპები შევწირეთ ჩვენსავე ორგანიზაციას საქართველოს არ იყიდებას, გავაფორმეთ შესაბამისი ხელშეკრულებები, ოღონდ მოცემულ ან კანონით გათვალისწინებულ დროში არ დეკლარაცია არ მოგვიხდენია ამ დოკუმენტების, ანუ მცირე უზუსტობა მოხდა. ჩვენ ვთვლიდით, რომ ეს თვეში ერთხელ უნდა მოხდარიყო, თურმე აღმოჩნდა, რომ ამ მსგავსი ხელშეკრულებებიც უნდა დეკლარირდეს 5 დღის ვადაში და სწორედ ამაზე გვედავება აუდიტის სახელმწიფო სამსახური. ინა ისტორია რაც მოყვებოდა ამ საქმეს, ხო? აშკარად გვაჩვენებს, რომ ეს ფიზიკური პირის მიერ გაკეთებული შემოწირულობა არ არის, ეს არის იურიდიული პირის მიერ გაკეთებული შემოწირულობა და მხოლოდ მაშინ, რაც ჩვენ რაღაცა ასე ვთქვათ, ბრალდება წაუყანეთ ეს ორგანიზაციებს, ამ ორ ორგანიზაციას, მას შემდეგ შეცვალეს თავიანთი აზრი და თქოს, რომ ეს არის არა ორგანიზაციებს შორის ურთიერთობის საგანი, არამედ არის ფიზიკური პირის შემოწირულობა, რაც რა თქმა უნდა მათ ასე ვთქვათ ქმედებას არანაირად არ ამსუბუქებს.
აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნებში მონაწილე საარჩევნო სუბიექტებისთვის რიგითი ნომრები განისაზღვრა. საკითხი უსკოს ხდომაზე დამტკიცდა. საარჩევნო სუბიექტებს მიეცათ საშუალება გამოიყენონ იგივე ნომრები, რაც საქართველოს პარლამენტის 2012 წლის არჩევნებში მონაწილეობისთვის მიენიჭათ. Субъектებს, რომლებიც მონაწილეობენ უმაღლეს საბჭოს არჩევნებში, მიენიჭათ რიგითი ნომერი. ძირითადად ეს არის ნომრები, რომლითაც ისინი მონაწილეობენ საქართველოს პარლამენტის არჩევნებში. გამონაკლისია მხოლოდ ერთი საარჩევნო სუბიექტი, ეს არის დემოკრატიული სიმართლის პარტია, რომელიც არ მონაწილეობს საქართველოს პარლამენტის არჩევნებში და მონაწილეობს მხოლოდ აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნებში. ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ეკა ბესელიამ ფოთში სპორტული ბაზები დაათვალიერა და იქ არსებულ პრობლემებზე გაამახვილა ყურადღება. მისი განცხადებით ამ პრობლემებზე 29 აგვისტოს სპორტული საზოგადოების წარმომადგენლებთან ერთად გაფართოებულ შეხვედრაზე იმშელებენ. მოგვიანებით ეკა ბესელიამ სანიჩბო სნო ბაზაზე გადაინაცვლა, რომელიც მდინარე რიონზე მდებარეობს და საოფისე ფართი არ გააჩნია, მთელი ინფრასტრუქტურა კი ერთ კონტეინერშია განთავსებული. სანიჩბო სნო ბაზა ოლიმპიური ჩემპიონის ფოთელი ვიქტორ კრატასიუკის სახელს ატარებს. ეს კონტეინერი, რომელიც რეალურად ბაზის ფუნქციას ატარებს ხელს და ნახეთ, ხა რა ხელა ბოქლომი ადევს და რას გავს თავისთავად, როგორ შეიძლება აი ამ მდგომარეობას შვიდათ უყურო. მე ძალიან მაინტერესებს ადგილობრივი თვითმართველობის შესაბამი სამსახურებს რა პასუხი აქვს ასეთ კითხვებზე. ჯერ როგორ ხდებოდა ის, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ის რაც ხალხს ეკუთვნის და რეალურად რითიც უნდა სარგებლობდეს ფოთის მოსახლეობა, იყიდებოდა კერძო პირებზე, ინგრეოდა კერძო საკუთრება. შეტყობინება სახელმწიფო აუდიტის განათლარიანი შემოწირულობის გამო ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის ეკა ბესელიას საარჩევნო შტაბის წევრს პესო ჯოჯუას სახელმწიფო აუდიტის სამსახური ათლარიანი შემოწირულობის გამო იბარებს. ჯოჯუამ დეპუტატობის კანდიდატის საარჩევნო კამპანიის ფარგლებში განხორციელებული შემოწირულობის გამო შეტყობინება სახელმწიფო აუდიტის სამსახურისგან 25 აგვისტოს მიიღო. გადავიხედე 10 ლარი იმისათვის, რომ ფოთის მოსახლეობას გაეგო შეხვედრის დრო და თარიღი. სახელმწიფო აუდიტის სამსახურიდან გუშინ მოვიდა წერილი და მაქვს შეტყობინება იმის, რომ უნდა გამოცხადე და დავეკითხო მოწმის სტატუსით, რაც უნდა განხორციელო აუცილებლად და რაზეც დავთანხმდი. ხოროზღოს რაიონის სოფელ ნაფიჩხოუში კი ქართული ოცნების შტაბი გაიხსნა. შტაბის პრეზენტაციისას ქართული ოცნების მაჟორიტარმა კანდიდატმა ხოროზღოში ლევან იზორიამ ამორჩეულებთან შეხვედრა გამართა და კონკურენტი მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ნაციონალებიდან გოჩა ლემონჯავა საჯარო დებატებში გამოიწვია. იზორია მოუწოდა ოპონენტს სატელევიზიო დებატებში მონაწილეობას დათანხმდეს და პასუხი გასცეს შეკითხვას, რატომ არასრულებს დაპირებებს ნაციონალური მოძრაობა. ვიწვევ ოფიციალურად ჩემს ოპონენტს ბატონ ლემონჯავას დებატებში, პოლიტიკურ დებატებში. სხვათაშორის ეს ბუკლეტი არის მისი შტაბის ხელმძღვანელი. სხვათაშორის ამ ბუკლეტში წერია, რომ ფოთში თურმე ისინი აპირებენ 20,000 სამუშაო ადგილის შექმნას, ახალი პორტის შექმნას, დამატებით 35,000 სამუშაო ადგილის შექმნას ამ პორტის გახსნის პირობებში. მაინტერესებს რა გააკეთა მან ფოთისთვის და მაინტერესებს რა მორიგი ტყუილებით მოვიდა ხოროწყოში მოსახლეობის წინაშე. ჩვენ უწერთ ხარს მაჟორიტარობის კანდიდატს ბატონ ლევან იზორიას. ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაული გურჯაანში განსაკუთრებულად აღინიშნება. დღეს დილიდან ყოვლადწმინდის ორგუმბათიან ეკლესიაში მრევლი საქართველოს სხვადასხვა რაიონებიდან შეიკრიბა. მერვე საუკუნის უნიკალური არქიტექტურით გამორჩეულ ტაძარში სადღესასწაულო წირვალოცვა გურჯაანი ველისეხის ეპისკოპოსმა მეუფე ექვთიმე მაღალინა. ტაძარში მოსალოცად კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრებთან ერთად გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მანანა პერიკაშვილიც იმყოფებოდა. ცარი დაცარია. მე არ ვიცი, მგონი ერთი ორი არსებობს მხოლოდ მსოფლიოში ეს ორგუმბათოვანი დაცარი და არის ფანტასტიკური განწყობა, სიმშვიდე. მე მგონი, რომ აუცილებლად დადგება ეს დრო, როცა აი ამ სიმშვიდეში უნდა ვიცხოვრო და სხვა ფასეულობებზე ვიფიქროთ. სუყანამ საქართველოსში. მინდა მივუღოთ სრულად საქართველოს ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულო. დაგვფარავდეს ღვთისმშობელი ყოველგვარი უსამართლობისაგან, ბოროტებისაგან, განსასწრებისაგან. ულოცავ კიდევ ერთხელ ყველას. ლდანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი იოსებ შატბერაშვილი დღეს ავჭალის მოსახლეობას შეხვდა და მარიამობის დღესასწაული მიულოცა. შატბერაშვილი ადგილობრივების პრობლემებს გაეცნო და ხელისუფლებას მოსახლეობის დახმარებისკენ მოუწოდა.
აი ეს ხალხი რა დღეშია. გაზი არა აქვს, დენი არა აქვს, წყალი არა აქვს. საშინელ უმძიმე მდგომარეობაში არიან. მე მოუწოდებ ხელისუფლებას, სანამ კიდევ დროა, დარჩა კიდევ ერთი თვე, სანამ კიდევ ის სკამები და ის სავარძლები უკავიათ, მიხედონ ამ ადამიანებს. ჩვენს მოსახლეობას პირდებით ჩვენი სლოგანის შესრულებას. დიდრებს წავართმევთ და ღარიბებს მივცემთ. დენი არა გვაქვს, წყალი არა გვაქვს, გაზი არა გვაქვს, არაფერი. უმძიმეს მდგომარეობაში ვართ ჩემო, ძალიან უმძიმეს მდგომარეობაში. ვის არ მიმართეთ ყველას და რა ვიცი, რა გვეშველება არ ვიცი. არანაირი ის არა გვაქვს ის, რომ აი რითი ვიარსებოთ. ისნის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ლევან ვეფხვაძემ 85 წლის მარიამ ნიკოლაიშვილს დაბადების დღე და მარიამობა მიულოცა. ვეფხვაძის თქმით, ქრისტიან დემოკრატების მიზანია ერთიან საქართველოში ყველა ადამიანს თანაბარი უფლება ჰქონდეს. ასევე იუბილარს ქრისტიან დემოკრატების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი დაპირდა, რომ გამარჯვების შემთხვევაში ყველაფერს გააკეთებენ, რათა პენსია საარსებო მინიმუმს გაუთანხმდეს. ჩვენი მთავარი გზავნილი არის პენსიონერებს დაფასება და მით უმეტეს ასე დღეს, ლამაზ დღეს, როცა ქალბატონი მარიამი დღეს 85 წლის შესრულდა, მოედით მარიამობა დღეს, რომ მიულოცოთ დაბადების დღე და უთხრათ, რომ ამ ქვეყანაში ისეთ ქვეყანა უნდა გავაკეთოთ, რომ დემოკრატიული ქვეყანა იყოს, ქრისტიანული ქვეყანა იყოს, სადაც აი ესეთი ხალხი იქნება დაფასებული. ძალიან გახარებული ვარ თქვენი მობრძანებით, თქვენი სტუმრობით. ასე გისურვებ ძალიან ჯანმრთელობას და სიხარულს და წინსვლას. ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ ჭიათურაში მაჟორიტარობის კანდიდატი დაასახელა. ჭიათურელებს გოგი ჩიკულაძე პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ წარუდგინა. ჩიკულაძე დღემდე ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი იყო. დეპუტატობის კანდიდატის წარდგენის ცერემონია ჭიათურის კულტურის სახლის ეზოში გაიმართა. ანადეგი ადგილობრივი მოსახლეობა შეხვედრის ადგილზე ორგანიზებულად ავტობუსებით და სამაშვიდო ტაქსებით მიიღეს. იქნება ახალი სამშოების შექმნა, სოფლის მეურნეობის კუთხით ახალი საწარმოების შექმნა და ჭიათურისთვის აი წყლის მომარაგების სისტემის გაუმჯობესება. ბატონ გოგი არის ადამიანი, რომელმაც ამ წლების მანძილზე ძალიან ბევრი გააკეთა ჭიათურისთვის. ხალხი ამას ხედავს, მოდის იმ განწყობით, რომ კიდევ უფრო მეტი გააკეთოს ამ რაიონისთვის და ფიქრობ, მისი გაკეთებული და გასაკეთებელი საქმეები ჯამში კარგ პირობებს ქმნის იმისთვის, რომ ის იყოს წარმატებული კანდიდატი. ნაციონალების საჩხერის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად კი რაიონის უკვე ყოფილი გამგებელი ზურაბ ცერცვაძე დაასახელდა. ცერცვაძე პარლამენტის თავმჯდომარემ სოფელ ქორეჩი შარვაძეების მარნის ტერიტორიაზე წარადგინა. ბაქრაძე მაჟორიტარობის კანდიდატს ორი მთავარი დავალება მისცა: საჩხერეში ღვინის ტურიზმის განვითარება და სოფელ ქორეჩი საბავშვო ბაღის სამუშაოება. პარლამენტის თავმჯდომარემ დეპუტატობის კანდიდატთან ერთად ძველი იმერული მარანი დაათვალიერა და ადგილობრივი ღვინიც დააგებინა. არჩევნებზე ხალხი გამოხატავს საკუთარ სურვილს. არც საჩხერეში, არც სხვა რეგიონში, არც იმერეთში და არც საქართველოს სხვა კუთხეში წინასწარი პროგნოზების გაკეთება სწორი არ არის, ამიტომ ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა წინასწარ პროგნოზს არ გავაკეთებ. თითოეული მილიარდი, რომელიც მომდენო 4 წელს განმავლობაში ჩაიდება სოფლის მეურნეობის აღზრდაში, უნდა დაეთოს საჩხერის ყველა სოფელს, 52 სოფელს, გლეხური მეურნეობები ფეხზე უნდა დადგენ და რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილები უნდა შექმნა სოფელად, რომ სოფელში ხალხს უხაროდეს ცხოვრება და ყველა არისტრაფოდოს დედაქალაქისა. დიანეთის რაიონის სოფელ მამადანებში ვაჟა და თამარ მამადაშვილების ოჯახებს სოციალური მომსახურების სააგენტომ სოციალური დახმარება დაუნიშნა. მსგავსად, დიანეთის საინფორმაციო ცენტრმა და მეცხრე აგვისტოში გავრცელა ინფორმაცია, რომ სოფელ მამადანებში უკიდურესად გაჭირვებული სამი ოჯახი სოციალურ დახმარებას ერთი წელი იმის გამო ვერ იღებდა, რომ ერთი ძროხა და რამდენიმე ქათამი ყავდათ. ამაბის გავრცელების შემდეგ სამივე ოჯახის საქმე არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო აქტივობების ცენტრის იურისტებმა შეისწავლეს. სამივე ოჯახის მდგომარეობის გადამოწმების მოთხოვნით არასამთავრობო ორგანიზაციამ სოციალური მომსახურების სააგენტოს მიმართა. სოციალური დახმარების სააგენტოში ამბობენ, რომ ვაჟა და თამარ მამადაშვილების ოჯახებს ფულადი დახმარება დაენიშნათ, მიმდინარეობს ევა მამადაშვილის ოჯახის მდგომარეობის შესწავლა, რაც გარკვეულ დროს საჭიროებს. დაბოლოშინი კონცერტ დღეს რუსთავში გამართავს. სამზადის დღეს დილიდან მიმდინარეობს კონცერტი რუსთავის თეატრის მიმდებარე სკვერშია. დაგეგმილი მუსიკოსები ქართველი ემიგრანტების სახელით ყველას მოუწოდებენ მივიდნენ არჩევნებზე და საკუთარი პოზიცია დააფიქსირონ. თამარ გოგესაშვილი განაგრძობს თემას პირდაპირ ეთერში რუსთავიდან. თამარ, როგორ მიმდინარეობს კონცერტისთვის მზადება, რა სიტუაცია ამ დროისთვის რუსთავში?
ერთი ხმა ასე ქვია საზოგადოებრივ პროექტს, რომლის ფარგლებში ჩინი რიგით მეორე კონცერტს დღეს რუსთავში გამართავს. თეატრის მიმდებარე სკვერში მოსამზადებელი სამუშაოები დილიდან აქტიურად მიმდინარეობს. უკვე დამონტაჟებულია სცენა, განათებისა და გახმოვანების აპარატურა. პროექტის ორგანიზატორები წინასწარ არ ახმოვანებენ საკონცერტო პროგრამას, თუმცა ამბობენ, რომ ჩინი გულგრილს არც ერთ მსმენელს არ დატოვებს და კონცერტი საათნახევრის განმავლობაში გაგრძელდება. ისინი იმედოვნებენ, რომ ერთი ხმის გარშემო აქ დღეს ბევრი ადამიანი გაერთიანდება. ეს ყველაფერი მშვიდობიან გარემოში მიმდინარეობს. საორგანიზაციო საკითხებში რუსთავის მერია ძალიან კარგად თანამშრომლობდა აქამდე. იმედია აწიც ესე გაგრძელდება. ერთი ხმა, რომელიც გადაწყვეტს ჩვენ საერთო მომავალს, ამ მოწოდებით მიმართავენ შინის წევრები დღეს ყველას, რათა ისინი მივიდნენ არჩევნებზე და მიიღონ აქტიურად მონაწილეობა არჩევნებში. სწორედ ამ მიზანს ემსახურება პროექტი ერთი ხმა, რომლის ფარგლებშიც პირველი კონცერტი ზუგდიდში 24 აგვისტოს გაიმართა, ხოლო გორში დაგეგმილი კონცერტი ხელისშემშელი ფაქტორების გამო გადაიდო. შინს 1 სექტემბერს უკვე ბათუმში მოუსმენენ, მანამდე კი მუსიკოსები ყველას აქ რუსთავში 8 საათზე ელოდებიან. დიდი მადლობა რუსთავში დაგეგმილი კონცერტის დეტალებით თამარ გოგესაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ეს იყო ამ დროისთვის ბოლო ინფორმაცია, მორიგი გამოშვებით ზუსტად 6 საათზე ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში. დაბოლოთ.